Диди Британетиса да Чрдилоид Ирландиис мецниерта ертობლივმა მასშტაბურმა კვლევამ დაადასტურა, რომ ორწლამდე ასაკის ბავშვებთან ანტიბიოტიკების გამოყენება ორგანიზმის გაცხიმოვნებას აძლევს დასაბამს. Როგორც სპეციალისტები აცხადებენ, 10-წლიანმა კვლევამ იგივე შედეგები აჩვენა მოზრდილებშიც. Განსაკუთრებული სიფრთხილეა საჭირო ბავშვებთან მიმართებაში. Ჩვილებთან და ორწლამდე ასაკის პატარებთან ანტიბიოტიკების დანიშნვისას აუცილებლად უნდა გაანალიზდეს ანტიბიოტიკოთერაპიის სასარგებლო და საწინააღმდეგო არგუმენტები და თუ ამის საშუალება არსებობს, მაქსიმალურად მოხდეს მისგან თავშეკავება. Тлянобаши антибиотиками 25% зрдис гацхимовнебисад мидрекилебас патарებში. Асети эффекти цалсахат дафиксирда განსაკუთრებით იმ შემთხვევებში, როდესაც антибиотикотерапия 3 და მეტი კურსის სახით იყო გამოყენებული. Აღნიშნული препараტების ხანგრძლივად გამოყენება ცვლის ნაწლავების микрофлорас, რაც თავის მხრივ ხელს უწყობს ბავშვის ორგანიზმში ცხიმის დაგროვებას. Асетиве эффект цалენს антибиотиკების გამოყენება ცხოველებში.